რა უნდა გააკეთდეს ქვეყნის რეგიონებში? დავალებები პრემიერ-მინისტრმა უკვე გასცა. როგორია მომდევნო 4 წლის განმავლობაში ახლად არჩეული მერების სამოქმედო გეგმა და პრიორიტეტები. მთავრობის ადმინისტრაციაში პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილსა და არჩეულ მერებს შორის პირველი სამუშაო შეხვედრა შედგა. აუდიენციაზე რეგიონში მცხოვრები ადამიანების კონკრეტული საჭიროებები განიხილეს. მუნიციპალიტეტებში ბევრი რამ გააკეთდა, თუმცა კვლავ რჩება გამოწვევები, მათ შორის საგზაო ინფრასტრუქტურასთან, წყალმომარაგებასთან და გაზინფიცირებასთან დაკავშირებით. მომდევნო წლები მერების თქმით სწორედ ამ პრობლემების მოგვარებას მოგვარდება. ჩვენ კიდევ უფრო მეტად უნდა ვიყოთ ახლოს მოსახლეობასთან კომუნიკაციაში. ჩვენი გადაწყვეტილებები უნდა ეფუძნებოდეს მოქალაქეების თხოვნებს, მათი მხრიდან წამოსული პრობლემების განხილვებს და რაც მთავარია, ჩვენ მაქსიმალურად მოკლე ვადაში უნდა გავუმკლავდეთ ყველა იმ გამოწვევას, რომელიც კონკრეტულ მუნიციპალიტეტებში არსებობს. ასეთია ახლად არჩეული მერების პოზიცია. ვის რა გეგმა აქვს და როგორ ხედავს საკუთარი მუნიციპალიტეტის თუ ქალაქის განვითარებას? ნინი სალუქვაძე თემის დეტალებით. თვითმართველობის არჩევნების შემდეგ პირველად პრემიერ-მინისტრმა მუნიციპალიტეტების ახლად არჩეულ მერებს მთავრობის ადმინისტრაციაში უმასპინძლა. შეხვედრები რეგიონების მიხედვით ცალ-ცალკე გაიმართა და მას მერებთან ერთად მხარის რწმუნებულებიც ესწრებოდნენ. შეხვედრებზე სამომავლო სტრატეგია, რეგიონში დაგეგმილი პროექტები და ინიციატივები მიმოიხილეს. ყველა მუნიციპალიტეტში ქვემო ქართლში მნიშვნელოვანი საბაზისო ინფრასტრუქტურული პროექტები მიმდინარეობს, არის მასშტაბური პროექტები დასრულებული და პრემიერმა აგვითქვა მაქსიმალური მხარდაჭერა, როგორც ფინანსური, ასევე მორალური, რომ ყველა პრობლემა გადაწყდეს დროულად. ჩვენ გვაქვს საკმაოდ ამბიციური გეგმები, რომლის განხორციელებასაც მომავალში ვაპირებთ, სწორედ ამ გეგმებზე ვისაუბრეთ და პრემიერის მხრიდან არის დაპირება, რომ თითოეულ მუნიციპალიტეტს სხვადასხვა მიმართულებით გვერდში დაუდგება და ჩვენ ერთად აუცილებლად შევასრულებთ იმ დანაპირებს, რომელზეც ვისაუბრებოდით მოსახლეობას. ჩვენ რა თქმა უნდა მჭიდრო ურთიერთობა გვაქვს მოსახლეობასთან, ვიცით ჩვენი რაიონის კასპის და სოფლებში არსებული პრობლემები, გამოწვევები ჩვენი მოსახლეობის, ეს არის საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგება, სასმელი წყალი, სკვერების და სპორტული ინფრასტრუქტურის მოწესრიგება. შეხვედრებზე ისაუბრეს მოქალაქეების საჭიროებების დროულად და ეფექტურად გადაჭრის აუცილებლობაზე. ხაზი გაისვა მოსახლეობისთვის პრიორიტეტული პროექტების განხორციელების მნიშვნელობას, როგორიცაა წყალმომარაგება, გაზიფიცირება და საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგება. ზუგდიდის მასშტაბით ეს გახლავთ სოფლად წყალმომარაგების სისტემების მოწყობა, ასევე ქალაქში მიღებული განვითარების გენერალური გეგმის ეტაპობრივი განხორციელება, რა თქმა უნდა საგზაო ინფრასტრუქტურის, ქალაქის საგზაო ინფრასტრუქტურის მაქსიმალურად უახლოეს ხანებში რეაბილიტაცია. 21 ნოემბრიდან შეუდგები უკვე უფლებამოსილებას და აქტიურ რეჟიმში მიმუშავებთ მოსახლეობასთან და ვიზრუნებთ მათი პრობლემების მოგვარებას. თქვენ იცით, რომ როგორც ქალაქ ბათუმში, ასევე სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში მიმდინარეობს პრემიერის მხარდაჭერით კონკრეტული ღონისძიებები განახლებული რეგიონების ფარგლებში. ამასთან ერთად უნებებია როგორც საბიუჯეტო ნაწილში, ასევე სხვა მხრივაც იმ გამოწვევების წინაშე, რასაც წინაშეც დგას ქალაქ ბათუმი. ადგილობრივი და ცენტრალური ხელისუფლების ურთიერთობა კიდევ უფრო მჭიდრო და ეფექტურ ეტაპზე გადადის, რაც მოგცემს იმის საშუალებას, რომ ადგილზე უფრო საინტერესო პროექტები განხორციელოთ. მიუხედავად იმისა, რომ მუნიციპალიტეტებში ბევრი რამ არის გაკეთებული, კვლავ რჩება გამოწვევად ელექტროენერგიის გარეშე დარჩენილი სოფლები და სასმელი წყლის საკითხი. ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლების თქმით, ყველა ეს პრობლემა უმოკლეს დროში მოგვარდება. მიუხედავად იმისა, რომ ჩემს მუნიციპალიტეტში ძალიან ბევრი რამ გაკეთებული კიდევ რჩება, ისეთი ინფრასტრუქტურული პროექტები, როგორც არის საგზაო ინფრასტრუქტურა, წყალმომარაგება, გაზიფიცირება და თავისთავად ელექტროენერგიის გარეშე დარჩენილი სოფლები. ასე რომ ჩვენი მთავარი გამოწვევა იქნება ზუსტად ამ პრობლემების მოგვარებასთან ბრძოლა. ქალაქში არის, ესე იგი, წყლის მომარაგების პრობლემა, რაზედაც რა თქმა უნდა პრემიერ-მინისტრთან შედგა ჩვენ შორის საუბარი და ამ პრობლემის გადაჭრისაც მოიძებნა რა თქმა უნდა. და სასავარაუდოდ მომდევნო წლიდან უკვე ეს პრობლემა ქალაქონს აღარ ექნება. თავრობის მეთაურმა აღნიშნა, რომ მნიშვნელოვანია საქმეზე და მოსახლეობის კონკრეტულ საჭიროებებზე კონცენტრირება, რათა მათ წინაშე არსებული გამოწვევები მაქსიმალურად მოკლე ვადაში და ეფექტიანად გადაიჭრას. ირაკლი ღარიბაშვილმა მერებს კიდევ ერთხელ დაუდასტურა მზადყოფნა უშუალო კოორდინაციისთვის და აღნიშნა, რომ მათ ცენტრალური მთავრობის მხრიდან მაქსიმალური ხელშეწყობა ექნებათ. იყო რეკომენდაცია, რომ მაქსიმალურად ვიყოთ ხალხთან ერთობაში და მივიდანოთ გულთან ყველა ის პრობლემა, რომელიც ამჟამად არის წარმოშობილი საერთოდ რეგიონში. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია მრავალი პრობლემის მალე და ეფექტურად გადაწყვეტა. რეგიონისთვის არის ყველაზე
დიდი პრობლემას წარმოადგენს წყლის მომარაგება, რომელიც უკვე ეს პროექტი უკვე დაწყებულია და იმედი გვაქვს, რომ ძალიან მალე დამთავრდება. დიდი პრობლემებზეც ვილაპარაკეთ და იმედი გვაქვს, რომ ერთად ჩართულობით მრავალი კარგი სასიკეთო საქმე გაგეთდება რეგიონში. მიმდინარეობს ხვილი პროექტები, რომელიც ჩვენი მოსახლეობის ყოველდღიურობას გააუმჯობესებს. პირველ რიგში აღსანიშნავი არის სასმელი წყლის პრობლემის მოგვარება, რომელიც გაისად დასრულდება და პირველად დედოფლის წყაროს ისტორიაში მთელ მუნიციპალიტეტს ექნება 24 საათიანი წყალი. გარდა ამისა მიმდინარეობს სხვადასხვა ტიპის სამუშაოები, იქნება ეს საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგება, საბავშვო ბაღებში მდგომარეობის გამოსწორება. ჩვენი გადაწყვეტილებები უნდა ეფუძნებოდეს ხრიდან წამოსული პრობლემების განხილვებს. Და რაც მთავარია, ჩვენ აუცილებლად ძალიან მოკლე ვადაში ეფექტურად უნდა გავუმკლავდეთ ყველა იმ გამოწვევას, რომელიც კონკრეტულ მუნიციპალიტეტებში არსებობს. შეხვედრას არ დაესწრო წალენჯი ხის მერი, მან წერილობითი განმარტება გამოაქვეყნა და თქვა, რომ ეს მისი პროტესტია, რადგან მისი თქმით არჩევნების საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად არ ჩატარდა და მის კოლეგებს, რომლებმაც არჩევნებში ვერ გაიმარჯვეს, ამ ფორმით სოლიდარობას უცხადებს. თუმცა რატომ რჩება მაშინ თავად თანამდებობაზე, თუკი არჩევნების შედეგებს არ აღიარებს, ამაზე მას წერილში არაფერი უთქვამს.